უკვე თითქმის ერთი წელია, რაც ევროკომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაუშვას გამონაკლისი და ქართული თაფლი დაშვებული იქნას, მიუხედავად იმისა, რომ ის არის ცხოველური წარმოშობის პროდუქტი, დაშვებული იქნას ევროკავშირის ბაზარზე DCFTA-ის ფარგლებში უტარიფოდ. ანუ თაფს ფაქტიურად მოეხსნა ეს შეზღუდვა. ახლა უკვე მიმდინარეობს ძალიან აქტიურად მუშაობა იმაზე, რომ მოხდეს იმ სტანდარტების და ხარისხის დაცვა, რასაც ევროკავშირი სხვადასხვა რეგლამენტებით და ასევე ჩვენთან არსებული შეთანხმებით ითხოვს.